თქვენ უყურეთ ტრეილერს რეიტინგიც სამართლიანი. Rockstar Games-ისგან, რომელიც გახდა პოპულარული, ძალადობა სკოლაში, სადიზმი და მაგიდის ჩოგბურთი, თამაში, რომელიც უფროსების აზრით ჩვენ ყველ სოციოპატებად გვახცევს. რაც არ არის სიმართლე, თამაში ფაზო გაგყვნი ისეთ საუბრისათვის. Grand Theft Auto 5. გაიხსენეთ ფენომენური თამაში, რომელმაც მოხსნა გაყიდვების ყველა რეკორდი და რომლის გამოც ნახევარმა ქვეყანამ აიღო შვებულება თამაშის გამოცემის დღეს. ეწვიეთ უზარმაზარ მეგაპოლის ლოს-სანტოს, თითქმის იდეალური ლოს-ანჯელესის ასლი, გზატკეცილების საცობების გარეშე, სუფთალ ჟვარდისფერი ცა და რასობრივად მიუდრეკელი პოლიცია. ჩაერთეთ თამაშის სამყაროში, რომელიც იმდანად გადატვირთულია სხვადასხვა შესაძლებლობებით, რომ თქვენ არ გასინჯავთ იმის ნახევარსაც კი, რაც აქ არის. იოგა, სერიოზულად? გაატარეთ დრო თამაშის მრავალფეროვან სიუჟეტში, არა ერთი, არამედ სამი სხვადასხვა პერსონაჟის ხელში. მაიკლი, ძარცველი პენსიაზე, რომელიც გაურბის წარსულს ახალი ძარცვების საშუალებით. ფრანკლინი, ამბიციური ბარიგა, რომელიც ამბობს სიტყვა ნიგერს უფრო ხშირად ვიდრე ჯანგო. და ტრევორი, პირველი პერსონაჟი, რომელიც ხასიათი რეალურად შეესაბამება იმას, თუ როგორ თამაშობს ხალხი GTA-ს. წადიშენ და თქვენიც იმოძრავეთ ლოს-სანტოსის საფრთხით ცალოცე ქუჩებში, ათეულობით სხვადასხვა ავტომობილით, რომლებიც თითქმის ერთნაირად იმართება. ან დაიპყარეთ ცის კაბადონი საფრენი აპარატებით, რომლებიც სტატის საზღვრებზე იმსხვრევა. და თუ თქვენ რელაქსაცია და ხედები გირჩევნიათ, შეისწავლეთ სამყარო ავტობუსით, გაზონის საკრეტით და თამაშების ისტორიაში ყველაზე გაუმართავი წყალქვეშანავი. მიდი რა, რადიო მაინც გაეკეთებინა. მოაწყვეთ 6 ამაღელვებელი დინამიური და გამიზნული ძარცვა. მაგრამ მანამდე დიდი დრო დახარჯეთ ამ ქვეყნად ყველა წვრილმანი დეტალის დაგეგმვაზე. თუმცა ისევ იოგათი დავკავდე ჯობია. მაშასე თქვენ ისევ გელოდებათ უაზროსელიური მკვლელობები, ეპიკური დევნები და ორმაგი ცეცხლი პოლიციასთან, რომლებიც ძირითადად ასფალტზე გაშოტილი თქვენი სხეულით თავდება. ხოლო შემდეგ სამავთყოფოდან გამოწერა ყველანაირი დაუსჯელობით. მადლობა უფასო მედიცინას. როლებში: ტონი სოპრანო, Ice Cube, მძიმე დანაშაული, ჯონა ჰილი, კიდ როკი, შიში და სიძულვილი ლოს-სანტოსში, ნიუმენი საინფილდიდან, დოქტორ დრე, კეშა, სელფი და სტერეოტიპები. GTA V.